20 წლის მირიან კუკავას მკვლელობის საქმეზე დაკავებულ შვიდ პირს მთავარმა საგამოძიებო უწყებამ ბრალი ცოტა ხნის წინ ოფიციალურად წაუყენა ხუთ მათგანს გამოძიება ჯგუფურ ხულიგნობას ედავება დანარჩენ ორ პირს კი დანაშაულის შეუტყვინებლობას და ცრუჩვენების მიცემას ედავებიან რაც შეეხება 20 წლის ახალგაზრდის მკვლელობაში ბრალდებულ დავით ჯიჯეიშვილს მისთვის ბრალი ამ დრომდე არ წარუდგენიათ როდის იმსჯელებს სასამართლო დაკავებული პირების აღკვეთ ღონისძიებაზე ნიკა საჯაია მიცის უფრო მეტი ეს გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში გისმენთ ნიკა Salome, დაკავებულთა ადვოკატებს ეს წუთია ჩაბარდათ საქმის მასალები. ჯერჯერობით ისინი მასალებს არ გაცნობიან, თუმცა აღნიშნავენ, რომ სავარაუდოდ ძირითად შემთხვევაში გამოძიება დაყნობილია და მათ შორის ბრალიც არის წარდგენილი მოწმეთა ჩვენებების საფუძველზე და ამ დროისთვის ისინი უკვე ცდილობენ, რომ მოიპოვონ გარკვეული ვიდეო ჩანაწერები, რომელთაც დადგინდება თუ რომელი ბრალდებული სად იმყოფებოდა უშუალოდ მკვლელობის დროს. მე როგორც შენ აღნიშნე, ხუთ ბრალდებულს გამოძიება ედავება ჯგუფურად ხულიგნობას ამ ბრალდებულებს შორის შედიან როგორც მკვლელობაში ბრალდებულის მეგობრები ასევე გარდაცვლილის მეგობრებიც ადვოკატები ჩვენთან საუბრისას აღნიშნავენ რომ არც ერთი ბრალდებული არ აღიარებს ჩადენილ დანაშაულს რაც შეეხება ოფიციალურად ისინი იყენებენ დუმილის უფლებას ხოლო ორ პირს გამოძიება ედავება ცრუჩვენებასა და დანაშაულის დაფარვას თუმცა ადვოკატებს უჭირთ კონკრეტული შეფასებების გაკეთება ვინაიდან ბოლომდე არ იცნობენ საქმის მასალებს და როგორც თავად ამბობენ არ არის დასაბუთებული თუ რის საფუძველზე აყენებს გამოძიება ამ ყოველივეს. არის მოლოდინი იმასთან დაკავშირებითაც რომ შესაძლოა შვიდ ბრალდებულთან დაკავშირებით აღკვეთ ღონისძიებაზე მცხეთის რაიონულმა სასამართლომ დღესვე იმსჯელოს. ხულიგნობის ბრალდებით იყო დაკავებული, შესაბამისად ბრალდებაც იგივე წარედგინა, კერძოდ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 239 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით, რაც გულისხმობს ხულიგნობას ჩადენის წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ. ვიდრე მკითხავთ, აქვე გეტყვით, რომ დუმილის უფლებას იყენებს, შესაბამისად ჩვენება არ მიუწია და უბრალოდ უდანაშაულო ცნობს ეს ადამიანის თავს, უფრო დეტალური იქნება ჩვენი მხრიდან განცხადებას და სამართლებრივ ასპექტების შეფასება მას შემდეგ, რაც გადმოგვეცება შესაბამისი წესით მტკიცებულებები. თავისუფლად შემეძა და ვფიქრო, ყველა სამართლებრივი საფუძველი მაქ იმისა, რომ საერთოდ აღკვეთილი ღონისძიების გარეშე დატოვება მოვითხო, მაგრამ არ გამოურიცხავ, რომ უფრო მეტად დადასტურებული იყოს თუ რაოდენ დიდია ჩვენი მოწოდება სამართლის დადგენასთან მიმართებაში ალტერნატივის სახით. ბრალდებას სასამართლოს შეთავაზოთ გირაოს ღონისძიება. ემი დაცვის ქვეშ ყოფს, შოკურ მდგომარეობაში ყოფ დაცვის ქვეშ ყოფს, წარუდგინეს სრულჩვენებების და შეუტყვინებლობის დაუსაბუთებელი ბრალდება. ადვოკატის გადაკანონიერი წარმომადგენლის გარეშე იმიტომ გამოკითხეს, რომ მათზე მოეხდინათ ფსიქოლოგიური ზემოქმედება და ახლაც ახდენენ ამ ბრალდებით. ბავშვობის მეგობრები, ნიხეთ, ისედაც ამხელა ტრაგედია არის მისთვის და რაღაც გაურკვეველ კეთილინდი გაუგებრობაში მოხდა ესე შემიძლია თქვა. უშუალოდ მკვლელობის დროს იქ იყოფებოდა თქვენ. არა, მკვლელობის დროს არ იმყოფებოდა ადგილზე და ის არის ის ვინ არის რეალურად მკვლელობის ჩაიდინა მკვლელობა. სახელგვარი რა ცნობილი გახდა სამარაუდო მკვლელობის დაბულის თუ ქონია საუბარი ხომ არის ცნობილი ისინი არ იკითხა და ჩემ მე რა ინფორმაციას მაქვს რომ სავარაუდოდ ვინც არის ბრალდებული მაგ მხრივ რომ მთხარი მისთვის უცნობი პიროვნება საერთოდ არ აქვს არანაირი ინფორმაცია მაგასთან დაკავშირებით კერძოდ ედავებიან ხულიგნობას საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევას ამ შემთხვევაში ჩემი დაცვის ქვეშ ხო მაერჩია დუმილის უფლება გამოძიება აღნიშნავს რომ გამოხატავდა აგრესიას იქ ყოფის სტუმრების მიმართ ეს არ არის რა თქმა უნდა დადასტურებული ეს გამოძიების ვერსია მე ვფიქრობ რომ ჩემი დაცვის ქვეშ ხო უდანაშაულოა ადვოკატთა ნაწილი ჩვენთან საუბრისას ასევე აღნიშნავს და არ გამორიცხავენ იმას, რომ გამოძიებამ შესაძლოა მათ ბრალი წაუყენეს ან ბრალდებულთან ნაწილს. იმის გამო, რომ მიიღონ სასურველი ჩვენება, ყოველ შემთხვევაში ეს არის ახლა დაცვის მხარის ერთ-ერთი პოზიცია და საუბრობენ, რომ ამ მიმართულებით უშუალოდ სასამართლო პროცესზეც გაამახულებენ ყურადღებას. შესაბამისად, იმ შემთხვევაში, თუ კი პროკურატურა პატიმრობას მოითხოვს შვიდი ბრალდებულის, ადვოკატთა ნაწილი უკვე საუბრობს იმაზე, რომ მათ შემხოდრი პოზიცია ექნებათ გირავს
სანაცვლოდ გათავისუფლების. რაც შეეხება მკვლელობაში ბრალდებულ 22 წლის დავით ჯიჯეიშვილს, მისთვის ბრალი ჯერჯერობით ოფიციალურად არ წაუყენებია, თუმცა რამდენადაც ვრცელდება ინფორმაცია, მიუხედავად იმის, რომ ის ადვოკატს არ აქვს სურვილი მედიასთან ითანამშრომლოს, ნაწილობრივ აღიარებს ის დანაშაულს, გამოძიება მას ედავება განზრახ მკვლელობას, თუმცა სწორედ განზრახ ჩადენილ დანაშაულს, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ჯიჯეიშვილი არ აღიარებს. დიდი ალბათობა იმის, რომ ჯიჯეიშვილის საქმე გამოეყოფა ცალკე წარმოებად და უშუალოდ მკვლელობის ეპიზოდზე, როგორც გამოძიება ასევე სასამართლო სხვა ნაწილზე იმშელებს, სავარაუდოდ მას უკვე ბრალს ოფიციალურად ხვალ წარუდგენენ და აქედან უკვე 24 საათში დაინიშნება სასამართლო პროცესიც.